მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო. დრას ვიღებ ზეპორეს. წინა პარტი წაგვეშალა ბიჭებს, პარტ 7-ს ვიღებდით და აქ მოვედით პარტ 7 რო გადავიღეთ და აქედან გავაგრძელებთ რა. ბიჭებიც აქ არიან. მოგესალმებით. მოგესალმებით. ბოლოს ამ ქევიში მოვედით და ეხლა ჩასულს ვაპირებთ. წამოფრო რა. აუ რა ბიჭო, პარტ 7-ში ეგეთი არაფერი არ მომხდარა მაინც. ხო, დიდი არაფერი რა. სახლში ვიყავით ამოსულები და ქევს ვეძებდით და აი აქ მოვედით. ბიჭო, და მე ცოტა მშია და დაიცადეთ რა შევჭამ. აი ორი ბიჭო, აქ არ დავასერილოთ? მანდ კი, მოდით, მოდით. აქ კი დავასერილოთ. აუ ეს ჯოხები რა საქმე. ბიჭებო, ჯოხები იმას ქენით რა ქვია? მე გატენილი მაქვს. აუ ეს არა მახიოთ რა უკუთები იგრე მშია და დაიცა მეც ხო არა მაქვს ერთმა. არა ბროლა, არა, ნუ გეშინი. მეც კი მშია, მაგრამ თუ ხვდები, რავი, თქვენ ამახია და აზრი. კაი, წავიდეთ. კაი, მოდი, მოდი, აქ დაგიდებ. უი, არაფერი არ მქონია. მშია, ერთი რამე არა რა. აი, მოდი ფეხები დაგილაგე. ჭამე ხა ფეხები. ამას ქვია ჩემ ფეხები ჭამეო. ჩემი რა, თუ ჩაგაქრო? ნუ უკვე ჩავქრო. აი, ისე ჩაგაქრობ ეხლა, რომ ვეღარ წაიგებ. აუ, ის რა კაი სიმღერაა რა. ია ია. აი, გვეყოფა ეხლა დავსერიოზულდეთ. იე იე. კაი, დღევანდელ ეპიზოდში რა ვქნათ? აბა? ქევი ჩავიდეთ წამო რაღაცეები გავლუთოთ. ნუ go let's go ჰომოფობებს რაღაცა რა. ანუ ამ ქევში არა ვყოფილათ რა ჩვენ ჩამოსულები. ვაიმე! რა? წინა ღამ გავფრინდი ბიჭო, ახლა და აქეთაც არის, გზა. ჯერ მაქე წავიდეთ? სოლპის სოუზი გადი მოусვი, ის გავიდა, ეს ჩავიდა, აქ ჩავიდა. წამოდით ბიჭებო. ბიჭო, ჯერ წინ ხო არა წავსულიყავით? არა, არა, ჩამოდით ბიჭებო, მენდეთ. მაინც ყველაფრის მცოდნე ბიჭი ვარ. აქ რატომ მგონია რომ ვიყავით, იმიტომ. აა, არა, არ ვყოფილვართ. არა. ოპა, ვა მედიკამენტები ბიჭო. ბრიკები, მედიკამენტები აიღეთ ბიჭებო, ბიჭებო. აუ ვეღარ ვიღებ. ერთს აი, შალვა ქუქები. მიღებ და ამას აუ. ქუქები კი არა და ოპა, შოკოლადები ავიღე. აუ ძალიან კაია ბიჭო. აი, ხო მითხარით აქ ჩამოვიდეთ რა რა მაგრამ შოკოლადები რაღაც ვერ ავიღე. აი, იქ ავიღე, აი, ხუთში. აა, ჩემთან ტანსაცმელია. კარგი, კარგი. ო. კაი. აბა, let's go, ეხლა ავიდეთ ისე. დედა მაღლიდან რაღაცები. მარტო. ხო, რავი, მეტი რაღა გინდოდა, равი, მედიკამენტები აიღე, შოკოლადები აიღე. რამე გზა გასაგრძელებელი მეგონი. აი, ეხლა აქ იმ ხერაზე გავაგრძელებთ, მე ესე მგონია, რა ვიცი. ამ ქევში საერთოდ არც ჩამოვდივარ ხოლმე მე ზოგჯერ. ხო, ეს რაღაც უცხო ქევი არის. ხო, არც ვიცით მა აქ რა ხდება, პროსტა დაურბი ვარ აქ. რამდენი ზეფორესი დამიხურია ამ ქევში არასდროს არ ჩამოვსულარ. ხო. ან რაღაცა სხვა ქევიდან მოდიოდი, ან ო შენი ხამურა და შენი და შენ კაი. აი, გასაგრძელებელი აქ არის კაცო. კიდე ერთი გასაგრძელებელი აქ ამ ქევში და იცოდეთ. ე აბა არ ვიციო. რა? აბა არ ვიციო. უყურე ამას. დავინახე. ე ბიჭებო. აა ამაზე ვიძახი, ამაზე ვიძახი, ამაზე, ამ გასაგრძელებელზე ვიძახი. ვაიმე, დაიცათ. ო, ეს ხელი რა რა ვიწრო ის არის? ოპა. აუ, მასახე მე ვარ. აუ, არა, აქ აქ ბიჭო შეიძლება დიდი ის იყოს. აქ დიდი ბოსია, აქ მე მოლოტოვები გაქვთ? ორი მოლოტოვი შემიძლია გავაკეთო. ალა. წამო წამოდით ჩავიდეთ. ბიჭებო, აქ მერე ჩამოვიდეთ, აქ მერე ჩამოვიდეთ, წამოდით. წამო ბარემ მოვიშოროთ, მაინც ჩვენი წამო მოსაკვირველია ეს. მოლოტოვები ჯერ არა გვაქვს არაფერი და აი, აქეთაც ჩასასვლელია ბიჭო. ჯობს იქნებ რო სულ არ არის. ბროლა, დაგვიჯერე ერთხელ რა. წამოდი აქ ჩავიდეთ და აქედან რო ამოვალთ, მერე წავიდეთ მაგ ბოსთან კაცო. სადმე კი არ გაიქცევა. ესე იგი ჩვენ ოიმე რა კაია, რა კაია. ოპა, ეგ კაია აქ რომ მოვედით. აი ბალ. არა, რა ვიცი, აჯმებივით რო დამიდექით წინ და თქვენ დაგარწყით, მგონი ვიხვდით. ვაიმე. ბიჭებო, მეშინია რა. ცუდი გზაა. დინამიკი, კი არა. რები? დინამიტები, ბიჭებო, დინამიტები ავიღე ეგ გატენილი მაქვს. ვა, კანიბალები ბიჭებო. ოპა. არა, უშავს კაცს გვერდი გაუარე. ასო მომკლა რა, არა უშავს. არა. რამდენი დამაკლო ბიჭო? შენი. მე აუ კიდე სულ უყურებს გამპალი. რა. ხო. ბიჭებო, დააჭერეთ ხელფეხი. ხო. დააჭერი კაცო. საჭმელი არა მაქვს. აი აბა ეს ერთი აქ მაშინე როგორ უნდა გავასწრებო ბუმბულები? Yes. ბუმბული გინდა და ტყის რაღაცა, არ ვიცი. ბუმბული და რა? სემპლი ქვია. ა? მთის თესლი. Tree sample თუ რაღაცა ეგეთი ქვია. სად არის რა? რამდენი ფული ყრია აქა? ავიღებ. აუ, გაიზ, აქ ჩასაყვინთია. ა ბიჭებო, რა ადგილას აუ, არის? ბიჭებო. აქ ჩასაყვინთია და მე მგონი ვერ ჩავალთ ე. აქ ჩასაყვინთია, აზრი არა აქვს. სად? აქეთ გრძელდება გზა ნიკა. ჩასაყვინთები ხო გვაქვს? არა გვაქვს, არა გვაქვს. დასატენია. ბლუეზი რა ვერ გაიგე. ნო, კაი. ესე მაღლა ავალთ ისა ბროლა. აქაც შესაყვინთია. აბა ეს არ არის ჩასაყვინთი. არა, ასასვლელია. არ არის აქ ასასვლელია, მაგრამ რამდენად კაი იდეაა ახლა აქ ავიდეთ. აუ, წამოდი რა ვცხადოთ კაცო. სხვა გზა არა გვაქვს მაინც. ბლუეზი ხარ. სხვა გზა არა გვაქვს, ხო მართალი ხარ. ის ერთი ბოსი კიდე რა ვიცი რა. ბიჭო, შეიძლება იქნებ ვაფშე ბიჭო, არა. ორი წამით, შეიძლება იმ ბოსისთან იყოს გასაგრძელებელი გზის, ე? უცებ აქ ვნახოთ რა ხდება. ხო, შეიძლება. ო! ბავშვ გაიგე, წამო ბოსთან წავიდეთ. თომად. არა მგონია რომ იყოს. წინაზე მან დავაპეთქეთ დინამიტი და მაქედან გავედით. ბიჭებო გათბით, ბიჭებო გათბით. გაიგე, მანდ იქნებოდა. წავიდეთ ანუ უკან? კიდე ასასვლელია, ო. კან ის არმორი მაინც იმას. ბიჭებო, მგონი ვაფშე ავდივართ. ეხლა ავდივართ თუ ეჭველი, ხო და ჯობია რომ ბოსი მოვკლათ. წამო, კაი, აბა ვნახოთ იქნება და არ არის ამოწ. კაი, დაიცადე, სოსო ავიდეს და ნახოს. ისა ბლუეზი შენ სად მიდიხარ? დარჩი, ვნახოს უცებ. რა გასაგრძელებელი თუ იქნება ამოვ. აუ ეს რა პატარა ის არის? აქ დასასეივებელია შოკოლადები. შოკოლადები. ნუ შოკოლადები ყრია. ხო, კაი, აი შევჭამო ეს შოკოლადები. დავიღებ აქეთ. ოპა, რა არის, რა მხელა გასასვლელია. არა, არ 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 გასასვლელი არ მინდა არ მინდა, არა. წამოდი უკან დაბრუნდე. ბოსი მოვკლათ და იქ თუ გასასვლელია მართლა ავაფეთქოთ დინამიტით. კარგი. აუ ბოსის ადგილი სად იყო და მოვიწყდა კარგი რა. წამოვიარე შევიპოვეთ. აუ რას try-hard-ო? კი არა და. ო, ფულე, ფულე, ფულე. ფულები აიღეთ ბიჭებო, დაგჭირდებათ ძალიან ბევრი. ბიჭო, ეს სად მიდიხარ ბროილერა? სიო დაერხა ბროილერას. არა. ბიჭო, მთლად ბრმაც არა ვარ იქ წყალში და ხო არ ჩავიდეთ? ხო, ნახო. მე მთლიანად ბრმა ვარ. ვერაფერს ვერ ავხედავ საერთოდ. აი არაფერი არ აჭარს. სეთინგებიდან ერთი brightness უნდა ავუწიე. ავუწიო. აუ, მაგის bright თუ იქნება, აბა გვიყვება. მოდი ავიღოთ. ამ თამაშში ფული არავის არ ჭირდება. ფული აიღე, როგორ არ გჭირდება? რაში ჭირდება? რაღაცეებში მე რა ვიცი, ის არის. კეივის იმეებს ავუწიე. ხო, კაი, აბა ერთი ჩავიდე. ბიჭო, ჩანს, მაგრამ გაურისკო რომ მოვკვდე. რომ მოვკვდე, ბიჭო, მე ყველაფერს აწეული მაქვს და არაფერი არ ჩანს დაბლა. Briefcase სად არის აბა? სად ავუწიო? ამოვდივარ მოკლედ და თუ სადმე გახვედი გითხარი რა. გავედი. ჰა? მოვდივარ. გავედი. ვა, ეს რა არის დო? ბენზინები. ჩემო დნები. ა მეც გამოვედი. ეს ადგილი სწორად მოვდივარ? ბიჭო, აქ იმას ვიპოვე. კი, ამოყვინდი, ამოყვინდი. ოპა. ვა. აქ მგონი მშვილდის არს ვიპოვით, ბიჭებო. ძალიან მშვილდის არს. აქ ჩვენ ვიყავით ჯერ მალე მედიკამენტი. გაიგე? არ ვიყავით, არ ვიყავით. შენ არ იყავი ბროლია მაშ აი ეს ადგილი იმენა მახსოვს, აქ წყალი რო იყო არ ჩამოვედით. მე და შენ ვიყავით. აქ ვიყავით, ხო? მაგ რა არის? დრუჟბა არის? არა, აქ ვიყავით ნამდვილად. გალუთული აი ეს ადგილი მახსოვს, აი ეს ადგილი მახსოვს. აქ ბოსი როგორ მოვკალით მახსოვს. ხო, ნამდვილად ვიყავით. კარგი, ბიჭო, მაგ რა არის ამ ქეივში? წამო აბა ერთ არაფერი არ არის ამ ქეივში. ბოსები მოვკალით აქ. ბიჭო, დრუჟბა აქედან ხო არ აიღეთ? წამო აბა, რამდენი გასასვლელი? დრუჟბა კი აქედან ავიღეთ. ხო და მეც ამაღებინეთ. წადი არა და მოვდივარ. ჩასასვლელი იყო თქვენ რო იპოვნეთ. სად წავიდა ბიჭო? ეს რა არის? ე, დავაი გახსენე. აბა გავიაროთ. ბიჭებო, ჯერ აქ ჩამომტევით. აი ეს ის მახსოვს. არა, მე არ მახსოვს ეს ადგილი. ოპა! ბიჭებო, მოდით შოკოლადი რაღაცები აიღე, მოდი. ხო, შოკოლადები და რაღაცები. ერთი წუთი, მოვალ თქვა. ბიჭო, ქეივიდან ქეივში გავედი, მოდით ორი წამი. დაგვაცადე, სადა ხარ შენ არ ვიცით. რაღაცებს თოკში ჩამოვედით, თქვენ სხვაგან გახვედით. ვა, ეს რა ადგილია? ე, აქ ასასვლელია, ე. აქ ასასვლელი არ გვინდა, წამოდი, იმასთან ბროლასთან წავიდეთ. ნავი ვიპოვე ბიჭებო. დაგველოდა. აა, ეგ ნავი იქ მანდ იცი რა მოვკალით, ჯემალიუს, ის სქელტრა. აა, ხო, მახსოვს. ბიჭო, აი ესენი აიღეთ, ბიჭებო, აი. აქ არ ყოფილვართ მედაბლოეზი. ბიჭო, ესენი გასალუთი დაგვჭა. ხო, აქ არ დავაკვირდით, ისე გამოვიარეთ. ხო. აუ, ეს დიდი ქეივი არის, როგორც მახსოვს, ძალიან ბევრი რაღაცებია. ხო, მაგრამ ჯობს რომ წავიდეთ აქედან, იმიტომ რომ ანუ სადაც ის არის, რა ქვია, დრუჟბა. აი, იქ უფრო ეს ჩვენ გავამტვრიეთ, აი იქ, აი დინამიტით, კარგად მახსოვს. ხო, მე მახსოვს, გამახსენდა უკვე. არა, აქ ნამდვილად ნამყოფები ვართ. ბიჭებო, აქ კიდე ასასვლელია და მოდით. ნამყოფები ვართ, ისა რა ქვია, ბროლა, ნამყოფები, ვიცით ეს ქეივი. იქით ასასვლელია და დრუჟბა ბარემ მეც ამაღებინეთ თუ აი ბიჭო, დრუჟბა ზუსტად არ ვიცით სად არის. აი იქ ვებრძოლით იმას. ბიჭო, აქ არა, იქით უნდა წავიდეთ მაშინ თუ აქ ვებრძოლეთ. არა, აქ გამო აი ეგ რა არის, მაღლა ასასვლელია რო ქეივს აგავს ისევ იქა. არა, არა, მანდ აქ რაღაცა კიდე გასასვლელი იყო. წამოდით ბიჭებო, წამოდით. წამო აბა ამომნე მე ვნახოთ. აი ესეც მახსოვს, ეს ამ კაცს ვთქვით, რომ ნერვები მოუშალეს და ჩამოკიდესო. წინა ფართებზე გადავამოწმებ ეხლა მას. ძალიან დიდი თოკი რო იყო. ხო. აი აქაც არის ეხლა ძალიან დიდი თოკი. ამ ადგილას უეჭველი ვართ ნამყოფი. ბიჭო, ბარემ გავიდეთ ადრე არა აქ ამ ქეივში. ბიჭო, არა ხო მართლა და სხვა ქეივში ამაღებინე ის ბოსი უნდა მოგვეკლა რა. მართალი ხარ. აქ დაბლა რამე არის? არა. ეს რა არის ბიჭო? რა. ბავშვი? იმიტომ რა ვიცი აბა კომპიუტერები დატეხეთ, რაღაცები აიღეთ. აქ წყალში რამე თუ არის ჩავალ. არა არა. არა არა ჩანს არაფერი, არა არა. კაი, აქ ძალიან დიდი წამოვიდეთ ყველა დროსა უკარგავთ. და სხვა ქეივში ჩავიდეთ ისე მართალი ხარ ლეზი. აი იქ იყო ძალიან დიდი ქევი. ამოდით რა. ხო, ეს არის ძალიან აი იმენა ძალიან დამღლელი. ბიჭო, და აქ რო ავალთ, მგონი ავდივართ ვაფშე ქეივიდან ყავად. ხო, ვიცი და მერე ის მივიყვანოთ, რა ქვია. ბროლა მივიყვანოთ, რომ ავაღებინოთ ის. ბიჭო, და სხვა ქეივები სადღა არის? თითქმის ყველაფერი ვნახეთ და გამოვიდეთ. არა, არა, ყველაფერი არ ბიჭებო, შიმშილით ავკვდებიან. წავალთ და შეჯამ. არა გიღია შოკოლადები ჭამ. ინვენტარს ვერ გავხსნი ამას. ჩამოვარდი. კოჩა. მოკვდი? ნო. აუ. ინვენტარი გახსენიო რომ მითხრა ის დავაჭირე და თავისით გავუშვა. ხო, მოვიდი. მეც ჩამოვიდე თუ რავი რა რაღაც მინდა ჩემი ხო. აუ ძლივსა არა. ო აქ კიდე ასასვლელია. იქ ბროლა რა. ჯამი გასა მუცელი ამოღურებული მქონდა უკვე რომ ავდები. თან ეს ქეივი ვიცი რა სად ის. წამ ბიჭებო, ის ბოსი მოგვეკლა, რატო ავდივართ? ეხლა იქ დავბრუნეთ, ჯობია იმ ზემოთ ავიდეთ და იქ. ორი წუთის სავალია და ორი წუთი თოკებზე ასვლა გვინდა აქ რა, მთელად თოკები. გარეთ ღამეა ბიჭებო, გარეთ ღამეა. მერე რა? გაგველოდეო. სახლში მივდივარ, სახლში ვარ მე უკვე. მამას უკვე. სახლთან ამოდიხართ ეგრევე მან. იქ ვარ მგონი. ის არის, აბა ამოდიოდი და რა ვიცი, ჩამოვიდა მეთქი არა უკვე. ბროლა ამოდიხარ? ხო, შემთხვევაში. აი იქ რო ჩავალ. ბიჭო, დაძინებას რო დაველოდოთ, ძალიან დიდი ხანი მოუნდებით და მგონი ჯობს რომ წავიდეთ. არ კიდე თოკია გამო. მანდ პატარა თოკია, მანდ პატარა. Don't worry. ო და ეგრევე ავდივართ უკვე. ხო, ეგრევე სახლთან ამოდიხართ მას. ბიჭებო, მე ეხლა შემოგთავაზებთ ესეთ რაღაცას. ჩვენ ეხლა წყალში საყუნთი ვიყიდოთ, კი არა დავიპოვოთ. ვიყიდოთ. იქ ხო ფულები ავიღეთ, კაცო. წამო ბროლა, რა სად გახარ? იქ ვიპოვოთ. ყვდები? სულ შენ რაზე კვდები, წამო. სულ შენ როგორ კვდები ბიჭო, მართლა ეგ უნდა მეკითხა ჩემი იმენა. ბიჭო, გამახსენდა ისა ბლუეზი. რაღაცა დიდი ღუზა უნდა ვიპოვოთ. აი იმას გავუყვეთ. ხო, რაღაცა დიდი ღუზა უნდა ვიპოვოთ და მანდ კარავი იდგება და მერე იქიდან, ოხ, მერე იქიდან გზა მახსოვს რა უკვე იმის. კაი, რავი, წავიდეთ, დავიძინოთ და რო არა, დაძინებას რო დაველოდოთ, ძალიან დიდი ხანი მოგვინდება და რა ვიცი, ჯობს რო წავიდეთ. რავი, აზრი რა აქვს? ანუ ნახევარ არ აქ არის. ბიჭო, ეს ბუხარი სახლში უნდა დავდგათ თუ გარეთ, მოდით. აი ეს, აი მაგარი იქნება. სახლში არ ჯობია? რა აკო, გასული ვიყავ. ბიჭო, აი ეს ბუხარი ვაფშე არ გვინდა. არ გვინდა? რატო არ გვინდა? გვინდა, აი, გვინდა, გვინდა, გვინდა. მაგარი იქნება, რა ვიცი. კაი, წამო, წავიდით. წამოდი, წამო ბროლა. ბიჭო, ხო არ გახსოვს ეგ ის სად არის? რაღაცა ხე თუ რაღაც. სანაპიროზე უნდა ვიაროთ რა. კაი, წამო. სად არის? აი იქით წავიდეთ ყველა. იქით. აბა. დიდი გზა მოგვიწევს. ო. მოუკვდი. მე არაფერი არ დამაკრება. აიტან. შეიძლება ძალიან დიდი გზაც მოგვიწევს რომ ვიაროთ. მე აი დიდი ღუზა, აი. აქ კარავი თუ იდგა, ეგ არის გზა მახსოვს უკვე. ეგ არის. ბიჭებო, ეს ქვაბები თუ რაღაც ჯანდაბა აიღეთ, დაგვჭირდება მერე. ფაიერ ჩიტი მოხსენე. კაი, დავასეივებ მე ბარემ. ჩემს ჩიტი არ იყო, მაგრამ. აქ დავასეივო? ოპა, ეს აქ ქობია. რავი, აჰა. შემოიხედებული ეზი რა მიჭირავს? კაი, წამოდი, აქეთ არ გვინდა არაფერი, წამოდით. აი იმ ხესთან გამოდი მაქედან. წამოდი. ხესთან არ გვინდა არაფერი, წამოდი. რავი, ავიდა უკვე ბროილერა და. ხესთან რაღაცა არის კიდე რაც უნდა ავიღო. ხესთან, ხესთან წამოდი. რაღაც უნდა განახო, ხო, ეხლახანს გამახსენდა, მაგრამ მაგის აწყობას ვერ მოვასწრებთ. მოდი, აი ბლუეზი, აი ეს უნდა ავაფეთქოთ. ბიჭო, აბა რა იარაღი? აა. თუ გაქვთ დინამიტი აქ რა არის მერე ქეივი აქ? არა კაცო, რა ქეივი? ის ქეივი აი იქით უნდა წავიდეთ. დავა, ება ავწიოთ. აუ, აქ რა არის ბიჭო? გამოიქეცი აქ. ბანა გადა ო. ოპა, იარაღის ნაწილები ძალიან კაია, ძალიან კაია. ბიჭო, აქ იქ რაღაცა გემიარა, წამო წავიდეთო. არა. ძალიან შორია. წამო მერე რა. არა, ეგენი შემდეგ ქვემოთ რაღაცა ჩემოდნებიც არის. ბლუეზი, ეგენი შემდეგ ეპიზოდში. წამოდი ჯერ წყალში. წამო, მოკვდება წამო, მაინც. ერთი დემეიჯიც არ დამაკრა. აქ რაღა არისო? მედიკამენტი. აუ, თითქო ქევი ჩასვლილი უნდა იყოს. არა, არა, წამოდით ბიჭებო რა, წამოდით ავიღოთ ის წყალში საცური, სანამ დამავიწყდა მერე. ბიჭო, აგე იქ იქნება რა არის? ნამყოფი ხარ საერთოდ, აგე იმ გემი რო არის. კი, ნამყოფი ვარ, საერთოდ არაფერი არ არის. აა, მაშინ წამო. ბიჭო, მაგ გემში მერე უნდა გადახვიდე, აი თამაშს რო დახურავ მერე რაღაცა კოდები და რაღაცეები გინდა რო გვქონდეს. ხო. აი შემდეგი ეპიზოდებისთვის. და კიდევ შეგვიძლია ფლეარგანის აღება. ეგ ძალიან გამოგვადგება ბოსების მოკლაში. ოღონდ თოვლიან ბაიომში უნდა გადავიდეთ და დაგვჭირდება ბიჭო, რამდენი არიან კანიბალები იქა? განებე კანიბალებს თავი ოთხნი არიან ბიჭო. სადა? აუ, იმ გზაზე არა ოღონდ სადაც ჩვენ გვიწევს გავლა რა. არა, საიდანაც მოვედით იქ არიან. განებეთ თავი, წამოდით ბიჭებო, განებეთ, განებეთ. ბიჭო, ეხლა თანათან ბევრი კანიბალები და ძლიერები მოვლენ უფრო. აუ, რამდენი არიან? აუ, არ ვიცი. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე მივდივარ, მე კარგად. ხო, მოდივარ. კარგი იყო. არიქა. ბიჭო, რა შარჟია? ავლიპე. წამოდით, წამოდით, გამოიქეცით რომ. უ, ლეიდი. დამელოდეთ. ბიჭო, ბიჭო. გადაეკეტაო ი. ბიჭო, აღარა მაქვს ენერგია და გან დამიცრიან. ნუ და ნეკნები დამილეტა ბიჭო. აიფარე. ხო. მოდი. აი. რასა მობჯო რამდენი მისდევს, მაიტე გავიკეცი მეც. Fake friend. რასა მობჯო? რა რამხელა ხეა ბნო? ბიჭო. ე დრუჟბა არა მოვიყვე. აუ, აქ სადღაცას უკვე ტვინი შეჭამა ამან. ამა რა ტვინი წაიღო ბიჭო. მოდი არა. მოდი არა. ე! აა ძალიან მაგრა წავიდა. ბიჭო, იმას ვერა, მაგრამ მოდი. რასა რა ვერ მოკვდა? ქეივს ვერა ბიჭებო, მაგრამ კაი ადგილს მივახციეთ. მე რა ჯანზია. ბიჭო ძალიან ძლიერია ე. ბიჭო,. ამ. ძლივს არ მე რა მამონტი ხმები ისმის რა. ბიჭებო, რავი აქ ისრებია. ბიჭო, ბოსი! ორი ბოსი ბიჭო! ბიჭო, გამო. სამო. ბიჭო, რა რატო იგე გამწარებული მორბის? ერთ შარზე არ. აი, ჯემალა დავეხმარე. მალე მოლოტოვი ბიჭო, მატონზე გავუშვი. რა მალე მოლოტოვები ამოიღე. მე არ მერჩის და ბიჭო, ორნი არიან დავაგროვ, გენაცვალე. მოდი, მოდი. აი ეგრე. აა, შენც გინდაო? ჰაიდე დამო. უაი, დავაი, ორი მიცვალე, ორი მეს წავიკიდე. არა, ვერა უფრო. აი ვინ უფრო ძლიერია ეხლა ვნახავთ რა ბოსო. სად არის? ვინ წაიღე შენ უკვე? კიდე წავუკიდე. ბიჭო, ანუ ხო კლავ რა გინდოდა კარგი რა რატო წამიგიდე? მეორეც არის ბიჭო. გაგეხმარე. ბიჭო, ერთი ცალი ის გავიკეთე აბჯარი ამათი. ერა შარზე, მოდი აი. ო, მომკლა ე. გაგაცოცხლებ. ხო. აუ. ხო. გაგაცოცხლე, გაგაცოცხლე, მიდი. მომკვდარა. მოვკალით. ოპა, კაია, კაია. შენ არ მოკალი. გამოშინდა. კარგია, ორი ის ვიშოვეთ არმორი. ბიჭო, ხედა ორი ბოსი ერთად აღარ დადიოდა ე. დღითი დღე უფრო ძნელდება ე. ყველაფერი. ბიჭობო, რაღაცა გზები ამერია მგონი თუ რაღაც ვერ ვხვდები სად არის. აა ეს ხო არ არის, არა. კაი, ღუზასთან ჩავალ და ღუზიდან მახსოვს გზა და რომ მივალ კიდე მოდით რა. თორე ეს არის აგე ჯო, ჩასას ეგ ქეივი რაიმე. ოპა, ეგ აი, ბოლო. ეგე ჩასასვლელი, ჯო. საწავეა მაწონზე. წამო ჩავიდეთ. არ მელოდებით, მაგრამ აი ჩადით, ჰა, მიდით. წავიდა, დაიც წყალი დავლიო. დამელოდეთ ეხლა ერთ. ბიჭო, აქ მე მგონი კატანა. არ არის აქ კატანა, აქ არის წყალში საცურავი. აუ, კანი. დამეხმარე, ბიჭო. ამა რატომ წაიღო? დამეხმარეო და მე მირტყობ. ნუ კაროჩე რა. მე შენ არ ერთიც არ დამირტყუია შენთვის იქითკენ გავედი. ამას უყურეთ, ბიჭებო. ბლუეზი კაცს რა უქნეს? რა იყო? საწყალი. აა. კატანა რაღაცა მგონია რომ იქ არის. პატივი ვეცი მერე კაცი, ისეთი პატივი ვეცი მეორე აღარ მოუნდა. ოპა, ქროთები. ამაება. ოპა, მანეთი. ამ. რაზო? ბიჭო, მოდით რამდენად აი ესენი გასალუთია სულ, მოდით აი ეს. ამ ფეტები, სნიკერსი, რავი. ამ ფეტები და მიშა შავი. სად არის კამფეტები და თოდა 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 თოდა. ვა ეს რა ავიღე? სათამაშო. ნაწილი ავიღე. ბიჭო, აქ გასამტვრევია თუ არა? აი იქ აა მანდ არ არის. არ არის? ო, წინაც მაგერა ეძახუდი ბროილერა და ეგ გავწიეთ ყველაფერი. კარგით, ერთი წუთი ბიჭებო, აქ კი ჩამოვედით ჩვეულებრივ, მაგრამ აი მერე აქედან გზა. სად უნდა წავიდეთ, როგორ უნდა წავიდეთ? ბიჭო, მე ცოტა წინ წავალ, აბა, გავარკვევ რაღაცეებს. ვა, არა, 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 დამეხმარეთ. სად ხარ, ეს სად ჩახვედი? გარკვიე? ეხავე გავარკვევ. რას ბლუეზი მამკლა. გავაყრე კბილები. ბიჭობო, ეხლა უნდა წამომყვეთ მე. მოდი გონება გამიმართე. ბიჭო. ბიჭო, მეც ვკლავ ამას. ომნი ეგ რით ვერ მოკლა? ჯემალი უნდა განამოვა. კიდე ვაიმე, შეჭამო მომკლა. რა. ერთი დარჩა მეორე. Don't worry შენ. We carry. ჯოუ! ერთ-ერთ არ მitքի და დამარცხა იმენა. შიგით ადგილას დგახარო? ბიჭო, შესასვლელი ე. ხო, აქ უნდა ჩავიდეთ, რომ ავიღოთ. კინაღამ ჩავუვარდი. გადარჩე. ბიჭო, მოდი აი იქ ბოთლები ყრია აიღეთ, სად გაიქეცით. კიდე დაიც მოდი ჩასასვლელია. ჯერ აქ ჩამოდით. კიდე მიმაგდეთ. ჩასასვლელიაო რა. Yes. მარა ჩამო. მიგაგდეთ. ეს მე რამხელა აბა, სად ისევ იმ ქედში ხო არ ჩავედით. აი იქ თოკები ბიჭო, ჩამოვარდი. ეკრანები დამელეწა სულ. როგორც და აი, ბლუეს შეეფერება. სწორად ვვარაუდობდი აქ არის. დამელოდეთ, ბიჭო, მომკლეს და მადგა ოციბასზე ერთად. აუ, Who cares? აბა რა. აუ რა კაია ბიჭო, ხედავ იმენა წყლის ქვეშ ყველაფერს. ბიჭო, აბა რა აიღეთ, დაიცავ. დაიცა. ომნიმენ დაველოდოთ. ბიჭო, რო აიღეთ არ უნდა მითხრათ? აი იქ ავიღეთ, აი. აბა რა დავიყენო? ინვენტარში შედი და ჩანთის უკან არ. რა აა დავიყენო. წამო წავედით. ბიჭო, რა მაგარია. აქ რა კაია. ჩამოყვინთეთ, ე, რაღაცა ხდება. ამით თან ვანად აქ რაღაცა ხდება ბიჭებო. ბიჭო, ბროლა, შენ რას აუწიე სეტინგებში, კარგად რო ხედავ? აა მეც იცი აუ, რა რო ავალ მაგრამ გეტყვი რა. კაი, წამო. ვა, ეს თან რამდენი ხანია? ბიჭო, ამოყვინთე, შეგიძლია. ხო, კაია. ვახ ბიჭო, აბა მოვდივარ. რა საკანკალებო რა არის? ჩილ. აუ ეს წადი და მოვა. სადაც წყალი ბავშვი. კაი წყალი ბავშვი. ეს თუ გეცოდება, აბა შენ შენში ანალოგია. როგორ მოვიხსნე? რა გინდა რომ მოიხსნა ბლუეზი, უნდა წავიდეთ ისევ და ოპა, მერე დავიყენებ. ოპა. იეს. კარგია. ეს ოთხი. სოდები სად იპოვე? უკვე აბა. ავიღე. რაუ შენ არ ახსნი მაგეებს და ეგ. გამოგრჩა? ბიჭო, გავიყიდე. აი იქაც სოდები არის. მოდი, მოდი შეგაცვე. აჰა. მედიკამენტიც რა. ვა, ვა, აქ რა ხდება, აქ რა ხდება? ოხრად სოდებია ბიჭებო, ოხრად. ბიჭო, აი, გატენილი მაქვს სნექებით და სოდებით მთლიანი ინვენტარი. აუ, რატო იგრემშია რა ეს? შევჭამო, იო, სნექები აღარა მაქვს. აი ბიჭო, აბა, აქეთ ისევ დაიცა, დაიცა, დამელოდეთ ორი წამი. აბა, რას აუწიო ბროლა მითხარი? სად შეხვდა? დააჭირე. შედი დისპლეიში და ხო. ბოლოს წინას აუწი ბოლომდე. ბოლოს წინას. Caves and Knights briefcase. ხო, და ეგ. მაგის წინასაც აუწიე. რომ კიდე უფრო კარგად დაინახო. ეგ არ არის სავალდებულო. ეგ დღეზე არის, გარეთ რო ხარ. გარეთ რო ხარ. ბიჭო, ვაფშე რატო უნდა მქონდეს ჩაყვინთული ძმა? მაღლა შემიძლია რომ შენაც ვარ რავი როგორ გინდა. აქ რა ხდება, ე? აქ ბალაღები ყრია? დაიცა სად მიდიხარ ბიჭო, დამელოდეთ. არა, არა. ოპა, ახალი ბალონი გამოვიყენე მე იმე. ეს რა არის ძმა? კანიონში რო ვიყავით, იგეთი რაღაცა არის. ის სად ჩაყვინთა იმ ბროილერამ? აზრზე არა ვარ, მაგრამ მე ეხლა მაღლა ვყვინთავ უკვე. მეც. ნუ იმედია ავყვინთავთ. ავყვინთე. ბიჭო, რაღაც თოკი ვიპოვე. ოპა. ხო. კარგია. კაი, მოვიხსნე ესა. მაგრამ ძალიან ვიყინები ბიჭო. წყალში ვიყავით რა. ყოველთვის ამოსვლაზე. მოდით ბიჭებო, მოდი. კაი ესე. კაი, აბა ავიდეთ აქ რა ხდება. Snakes, guys, snake. ეს რა არის? ეს სურათები რა ამბავია? ახ, ჩასაყვინთია. ვაიმე. ისა, ბლუეზი, რას ფიქრობ, აქ რო დავასრულოთ და შემდეგ ერა ცოტა მომიმატაო. ჩავყვინთოთ. ხო, აქ დავასრულოთ, თორე ვიდეო ძალიან გრძელდება და ბიჭო, მგონი ეს თავი არ იჭმევა, ე. თავი არ იჭმევა. კაი, მოკლედ ნახვამდის და გავაგრძელებთ აქედან რა. ნახვამდის ყველას. ნახვამდის.